საქართველოს მთავრობა ხალხს ზემოდან არ უყურებს, განაცხადა მიხეილ სააკაშვილმა ბეშუმობის დღესასწაულზე სიტყვით გამოსვლისას. მისივე თქმით, საქართველოს მთავრობა არასდროს არ ყოფილა ისეთი ძლიერი, როგორიც დღეს არის, და ეს იმის დამსახურებაა, რომ ხალხიც ძლიერია. სააკაშვილის თქმით, ქართველი ხალხის მოტყუება ძალიან ძნელია. ბევრი ვარ თხოვე, მაგრამ ვინც რა უნდა ილაპარაკოს, ვინც რა უნდა გამოხატოს პოზიცია, ამასილად ერთი რომელიღაცა ადამიანს მოუკარი თვალს, პოლიტიკოს, და ესე იწახოდა, რომ კი ბევრი ააშენა მთავრობამ, ბევრი გააკეთეს ამ ხალხმა, კავიდნენ ეხა და ეხა ჩვენი მოსვლის დროც არის. მეტი საქმე არა მაქვს, რომ ჩვენი აშენებული ქვეყანა თქვენგან დაგაბარაოთ და განგრევიოთ. იმიტომ რომ ყველაფრის დანგრევა ძნელია, მაგრამ ისეთი სპეციალისტები არიან გრევის, ისეთი ექსპერტები არიან მაგათ ხელში, რომ ჩაუგდოთ, თუნდაც ჩვენიც 50 სართულიან ცათამჯერები, შეიძლება ორ თვეში არაფერი აღარ დარჩეს იქიდან, ნუ რას უკაცრავად. უნდა გითხრათ, რომ მივდივარ ლევან ვარშალომიძესთან სახლში. სად არის ლევანი? ხო და აი კიდე გითხრათ, ამ კაცმა რაც ჩამოდივარ, ერთი და იგივე ხის კოხში ცხოვრობს ბეშუმში და ბათუმშიც იქ ცხოვრობს, როცა როგორც ვიცნობდი, როგორც სტუდენტი. განსხვავება იცით რაშია? კორუმპირებულ მართველებსა და ჩვენ მთავრობას შორის. ლევან ვარშალომიძემ ვერ აიშენა სახლი ამ 8 წლის განმავლობაში და არ აიშენა.